ესეთი რამ წავიკითხე დღეს საინფორმაციო სააგენტოს გვერდზე. კრისტიან დანიელსონის მედიატურად დანიშნა ფანტასტიკური ამბავია. შარლ მიშელის ვიზიტი ძალიან სასარგებლო აღმოჩნდა. ნიკა მენიეს დაკავება მიუღებელი ესკალაცია იყო. იგი უნდა გაათავისუფლოს. და აქედან იწყება და ეხავე გეტყვით, ბევრი არ დაგდაჯოთ, ეს არის ბრაიზა. ბრაიზა, რომელიც არის სააკაშვილის თანამებრძოლი და დღევანდელი ოპოზიციის გულმხრვალე მხარდამჭერი, მეტი რო არ თქვათ. მან კიდევ სხვა რეჭვებიც არის, მაგრამ მე ვერ ვიტყვი ამ რეჭვებზე ვერაფერს. რატომ არის ის მხარდამჭერი? მაგას თავი დავავნებოთ, არ შეიძლება ამაზე ვერ ვლაპარაკი, მაგრამ რომ არის? კი. ეგ კი ბატონო. მათ შორის ბევრი მეგობარი მყავს. თუმცა ფრთხილად უნდა ვიყოთ, რომ თავრობის ოპონენტებმა ინსტრუმენტად არ გამოგვიყვანონ. მათ შორის ბევრი მეგობარი მყავს, მაგრამ მათ იმედი აქვს, რომ ტრანსატლანტიკური ინსტიტუტები, ევროკავშირი, ამერიკა, კავალერიზმს გავსად იმოქმედებენ და მათ კრიზისის ჟამს გადაარჩენენ. ფიქრობ, თავიდან უნდა ავიცილოთ ეს. ეუთომ ევროკავშირმა და ამერიკამ განაცხადეს, რომ არჩევნებს ხარჯები ჰქონდა, თუმცა ფუნდამენტურად კონკურენტული არ იყო. შესაბამისად, ქართველი გამორჩევლების განზრახვა ასახული იყო. ოპოზიციაში ჩემს მეგობრებს მოუწოდებდი, რომ გამოსავალი უნდა იპოვონ. თავიანთი მანდატები აიღონ და წარმოადგენონ ისინი, ვინც მათ ხმა მისცა. ოპოზიციას ვეუბნები, რომ მათი ყველაზე ახლო მეგობრები ტრანსატლანტიკურ ოჯახში არ ამბობენ, რომ არჩევნები მოპარულია. აი ხა ამან მეტ ბრაიზამ წერტილი დაუსვა პრაქტიკულად, აი მე რამდენი უკვე ძალიან ეს ცხადია, წერტილი ცხადია, ხო? ძალიან სუქანი წერტილი დაუსვა, მათ რაღაცი აჯენენ, რასაც. მათ რაღაცა ილუზორულ გიჟურ წარმოადგენებს, რომ მართლა კავალერიის მსგავსად მოვარდება ამერიკა და ამას წაიყვანს, რა ქვია, ვინც არის, ხო? ხო, გახსოვთ, შავალი. ჩვენთან ხელისუფლება. ცისფერმთებში იროდიონს შავალი რო გაერღვება და ყველა რო ეუბნება თათბირის წინ, რომ გაგერღვა შავალი, მეგონი, არა, უარყოფს, არა და იქამდე უარყო, სანამ ბიაზი არ გასკდა და ნუ გასკდება ეს ბიაზი რა, მაგ თავზე და ჩამოენგრევათ ეს შენობა რა. აი სიშლეგება. მე მგონი ეს რაღაც სპირალია და შედიან და შედიან და შედიან. ანუ მეტ ბრაიზა რო გეტყვის. ნუ არ გაყაყებული არჩევნები, არ გიშველი. განა ეუთეოდირი. არა. არა, განა საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტი. არა, აი მეტ ბრაიზა თუ არ გიტყვის. შენიანი, შენი მეგობარი, ანამოაზრე, ყოველთვის როცა მხარს გიჭერდა, ის გეტყვის რო არ გაყალბებულა, არ გვაგანცდა ჩვენ. და როდის იყო კიდევ ევროპარლამენტში, ევროპარლამენტას ბოლო-ბოლო ეთქვა თავისი სათქმელი. მოუწოდებო პროვოკატორ სააკაშვილს თავი გაანებოს ქართულ პოლიტიკაში ჩარევისაგან. ითქვა ეს შეფასებაც ითქვა და ეს მოწოდებაც გაჟღერდა და ეხლა ნუ მეტი რა უნდა ქნან ეხლა მართლა ხო არ შეაგინებენ ნუ ევროპელები არიან და დარწმუნებული ვარ ეგ შეაგინებენ. ეგ დროც მომიტოთ ეხლა აი ამ შეხვედრაზე თუ გონს არ მოეგებიან არ დააცხობენ თავიანთ უაზრო ამბიციებს, არ გაემიჯნებიან იმ გიშ და შლეგს. კი ბატონო, კი. და არ შევლენ პარლამენტში. მართლა უბრალოდ ხელს ჩაიქნევენ მათზე რა. კი ბატონო. რაც შეეხება მელიას, ყველამ კარგად იცის, რომ თავისი თავის პატიმარია. კი. და არ შეიძლება სახელმწიფოსთან ამ ტონალობით საუბარი, რომ ვერ დამიჭერენ. კი. გადაიხადოს ის თანხა და გამოვა, არ არის პრობლემა. მის საკნის დაკეტვასაც აზრი არ აქვს. მე მგონი, არ უნდა დაიკეტოს მისი საკანი, ღია უნდა იყოს. თვითონ არ გამოდის თორე, განაგა. თვითონ არ გამოდის, ნებრივია. შესაბამისად, აი ეს ფიქრები არის რა. ისე უცებ შეიცვალა ეხლა, აი მეტყობა რაღაცა მოთმინების ძაფი იქაც გაუწყდათ უცხოში. კი ბატონო, კი ბატონო, იმიტომ რომ ერთი მეორეზე უფრო მკაფიო განცხადება